ოქტომბერში დანიშნულ არჩევნებში გამარჯვებულის პარალელურად ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კითხვა, რაც ბოლო უკვე ორი წლის განმავლობაში ქართულ საზოგადოებას აწუხებს, შემდეგში მდგომარეობს. დარჩება თუ არა მიხეილ სააკაშვილი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ კვლავ ხელისუფლებაში. ანუ გახდება თუ არა ის პრემიერ-მინისტრი პარლამენტის თავმჯდომარე, ან კიდე რაიმე სხვა ტიპის მაღალი ჩინის მატარებელი სახელმწიფო მოხელე. ეს კითხვა გუშინ ჰილარი კლინტონთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე საქართველოს პრეზიდენტს როიტერის უცხოელმა ჟურნალისტმა დაუსვა პირდაპირ და მოკლედ. აპირებთ თუ არა თქვენ დარჩენა საქართველოს პრემიერ-მინისტრად? მიხეილ სააკაშვილის პასუხი შეგიძლიათ ჩვენს ეთერში მოისმინოთ. პრეზიდენტ სააკაშვილი, შეგიძლია თუ არა კატეგორიულად გამორიცხოთ იმის შესაძლებლობა, რომ თქვენ არ გახდებით პრემიერ-მინისტრი და ასევე ქალბატონ კლინტონთან მაქვს შეკითხვა, როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ პუტინი დღეს გახდა ისევ პრეზიდენტი და გადანაცვლებაზე გვაქვს ვლაპარაკი ძალაუფლებაზე, ეს არის თუდი პრეზიდენტი. უპირველეს ყოვლისა მეუნდა თქვა, რომ ქალბატონი მდივანი ლაპარაკობდა ასევე ამ ძალაუფლების დემოკრატიულად გადაცემას. ეს არის დემოკრატიის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. სხვათა შორის ეს ყველაფერი საქართველოში უკვე ხდება, განსაკუთრებით თქვენთვის იქნება დასანახი, თუ თვალყურს ადევნებთ ამ პროცესებს. ჩვენ შესაბამისად ლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს პირდაპირ არჩეული მერი საქართველოში, ასევე საკრებულოს წევრებიც პირდაპირ არიან არჩეული და ჩვენ მივდივართ ამ პროცესის დეცენტრალიზაციისაგან პარლამენტზე გადავიტანათ ქუთაისში. ესეც შეგიძლიათ ნახოთ პოსტერებზე და სურათებზე და ასევე ნახავთ, რომ რეგიონებში გადაგვაქვს ძალიან ბევრი ესეთი სტრუქტურა, ამით გავაძლიერებთ რეგიონებს. და თუ არ ხდები, საქართველოში არის გამტკიცებული ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტები და ეს ყველაფერი სწორედ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ინსტიტუტებზე უფრო მეტად, ვიდრე ინდივიდებზე და კონკრეტულ პირებზე. აი ამ სამომავლო პოლიტიკური პროცესიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რას გააკეთებენ თავად ინსტიტუტები. გარდა ამისა, მე შემომთავაზეს იმის საშუალება, რომ როდესაც ოფისში ვიყავი, მე ლაპარაკა მე და მეფიქრა იმაზე, თუ რა რეფორმები უნდა დამთავრებულიყო ჩემი მეორე საპრეზიდენტო ვადის ბოლოს. და სიმართლე გითხრათ, რომ ეხლა რასაკვირველი აქ არის როიტერზე ესეთ ბრწყინვალე სტრუქტურები, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს პროცესი მიმდინარეობს, ეს არის დემოკრატიის გამტკიცების პროცესი და აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები ჩემთვის, ჩემი ხალხისთვის. ხალხის არჩევანი არის ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელსაც პატივი უნდა ვცეთ და ეს ყველაფერი შეცვლის ყველაფერს, ეს შექმნი ეს მოიტანცვლილებას დღეს ოქტომბერში და მომავალშიც. ძალიან მარტივი კითხვა და ძალიან რთული პასუხი. ამ პასუხში გასარკვევად ლოგიკური იქნებოდა, რომ ჩვენს ეთერში ფილოსოფოსი დაგვეპატიჟებინა, ამიტომ ზაზა შათერიშვილი მატრიცაში საღამოშიდო ვისაუბრებთ. რა უპასუხა პრეზიდენტმა? მე ვერ გავიგე. ანუ კითხვა იყო მარტივი. არის თუ არა გარანტიები იმისა, რომ თქვენ არ დარჩებით პრემიერ-მინისტრი საპრეზიდენტო არჩევნების ვადის ამოწურვის შემდეგ? რა იყო პასუხი? ამას ფილოსოფოსი არ ეყოფა, აქ საჭირო თეოლოგი. ესე იგი, რაც მიხეილ სააკაშვილმა ელაპარაკა, ეს უფრო არის მისტიკური თეოლოგიის სფერო და მისტიკური თეოლოგიის სფერო, როდესაც ჩვენ არ ვლაპარაკობთ პოზიციით ამ მისტიკური თეოლოგიის შერკვევით. აი, ძალიან მარტივად გეტყვით. აი, ღმერთზე შეიძლება ლაპარაკი პოზიტიურად, რომ სიკეთეა ის, ეს არის, ეს არის და არის მეორე გზა, რომ არ არის, ეს არ არის, ეს არ არის, ეს არ არის, ეს არ არის. აქედან გამომდინარე, სააკაშვილის პასუხიც დაახლოებით აი ესე არის აგებული. რა თქმა უნდა, ხა ნუ ცხადია, მე ხა ამას რო ვაპარაკობ, ეს გროტ ჩემ მხრიდან, ესე იგი, ეს არის მე გროტესკს მიმართავ რა, ცხადია. ანუ ეს არის პასუხი, საიდანაც ვერაფერს ვერ გაიგებ, ხო? და გასაგებია რატომაც. აი რატომ არის აბსოლუტურად გასაგებია? მან ერთი და იმავე წინადადებით უნდა მიმართოს ორ აბსოლუტურ სხვადასხვა აუდიტორიას და უნდა თქვას ორი აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაც. მოდი გავყოთ, რომელია ეს ორი აუდიტორია? არის აუდიტორია შიდა, ეზოტერული და არის მეორე აუდიტორია, რომელიც არის ასე ვთქვათ, დასავლური აუდიტორია. ძალიან გავორთე ხა, ეზოტერული. ეზოტერული დაბნეულობას გამო. ანუ საუბარია ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა, ანუ როგორც კი მიხეილ სააკაშვილი ნიტყვის, რომ ის არ იქნება სიაში პირველი, ან არ იქნება პირველი საზოგადოდ, ხო? Ну, რა თქმა უნდა, დაიწყება ძალიან უკვე ისედაც დაწებულა ძალიან სერიოზული პროცესები. უმოთ უკვე ძალიან სწრაფად მოხდება რაღაც, აი რასაც თვითონ ჩამოშლას უწოდებს, აი შეიძლება ოქტომბრამდე, ოქტომბერში შეიძლება არჩევნები იყოს, მაგრამ შეიძლება ეს არჩევნები იყოს ნაციონალური მოძრაობის გარეშე. რატომ ფიქრობთ, რომ
იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ სიტუაცია ისეთი როგორიც იყო მოქალაქეთა კავშირის დროს, ხო, როდესაც ერთი ადამიანის წასვლა განაპირობებს იმას, რომ საერთოდ პარტია როგორც ასეთი ხდება, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად არა გვონია რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები დაგეთანხმდნენ. ვიცი რომ არ დამეთანხმებიან, მაგრამ ანუ რეალობას მწარეა სამწუხაროდ, აი როგორც ვიტალი ხაზარაძე აღარ გვახსოვს, ისე აღარ გვემახსოვრება ოქტომბრის, ну, გარკვეული პერიოდის შემდეგ აღარ გვემახსოვრება დაუშვათ ხათნაუჩეაური ან გიგაბოკერი ან უგზარციკლაური. ხო, იმიტომ რომ მთელი ამბავი არის ეს, რომ საქართველოში ჩვენ 20 წელს განმავლობაში საქართველოში არ ჩამოყალიბდა ის, რასაც ქვია პარტიული ცხოვრება და ამას თავისი ძალიან სერიოზული მიზეზები აქვს. იმიტომ რომ პარტია, რომ მართველი პარტია რეალურად არის ვერტიკალის ნაწილი. როდესაც პარტია არის ვერტიკალის ნაწილი, ანუ ხელისუფლების ნაწილი, აქედან გამომდინარე აქ შეუძლებელია ლაპარაკი დასავლური გაგებით პარტიულ ცხოვრებას. ასე რომ როგორც კი აი ესეთი პარტია, ესეთი ჯგუფი ადამიანებისა ჩამოცლდება ხელისუფლებას, ის ხდება როგორც ასეთი, იმიტომ რომ საქართველოში ჩვენ არ აგვაქვს იდეოლოგიები დასავლური გაგებით. საქართველოში ჩვენ გვაქვს პოზიციები. ანუ ეს რას ნიშნავს? აი როგორც თეთრი და შავი ფიგურები ხო ჭადრაკში, ვიღაცა არის ხელისუფლებაში და ვიღაცა არ არის ხელისუფლებაში. აქედან გამომდინარე პირველი პირისპირად ნებაზეა დამოკიდებული, იქნება ეს ლიბერალური თუ არ იქნება. ნუ შევარდნაძის პირადი ნება იყო ის, რომ ის რაღაცნაირად იყო ლიბერალური და ნუ მართვეს რაღაცას თქვა სხვანაირი სტილი ჰქონდა. სააკაშვილის ნება არის ის, რომ ის არის არალიბერალური, იმიტომ რომ ის თვითონ არის ლიბერალი და თვითონ არის დემოკრატი, ხო? როგორც გამსახურდიაზე თქვა ერთმა ცნობილმა ესეთი ფრაზა იყო მაშინ, მას არ ჭირდება ინტელიგენცია, იმიტომ რომ თვითონ არის ინტელიგენტი და მიხელ სააკაშვილსაც არ ჭირდება ლიბერალიზმი და დემოკრატია, იმიტომ რომ თვითონ არის ლიბერალი და დემოკრატი. ამიტომ გარეთ არაფერი ლიბერალიზმი არ არის საჭირო. ეხა მეორე ძალიან მარტივი რაღაცაა. ჩვენთან არ არის დასავლური აზრის მეორე გზა. თქვენ თქვით რომ არის ორი ორა აუდიტორიას მიმართავს. ახლა ჩირა აუდიტორიის საკითხი მეტნაკლებად გავაკეთე. გარე აუდიტორიამ ჰილარი კლინტონმა რა გაიგო? გარე აუდიტორია ჰილარი კლინტონი და მისნაირნი არიან. რა გაიგო პრეზიდენტის სამპასუხიდან? ჯერ ქართულად პრეზიდენტის მაში იყო ორი ესეთი სიტყვა, ინსტიტუცია და პიროვნებები და ამით ეს იყო მინიშნება ჰილარი კლინტონისადმი, რომ ესე იგი მთავარი არის ინსტიტუციები და არა ადამიანები. აქედან გამომდინარეობს ის, რომ ესე იგი პრინციპში ეს არის როგორც ოკუპანტებიდან, ეს არის ნამიოკი, რომ ესე იგი ინსტიტუციები უფრო მნიშვნელოვანია და არაპიროვნებები. აქედან გამომდინარე ჰილარი კლინტონს უნდა გაეგო, რომ მიხალ სააკაშვილი არაპირებს პრემიერ-მინისტრობას და ის არ არის რუსული გზის მომხრე. თუმცა ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც კონსტიტუცია, მიხელ სააკაშვილის შეცვალა კონსტიტუცია, რისი ცვლილების საჭიროებაც პრინციპში მაშინ არავის არ დაუსაბუთებია. რა თქმა უნდა. იყო საუბარი რაღაც თეორიულ საპარლამენტო რესპუბლიკაზე და საპარლამენტო კონტროლის გაზდაზე და დასავლურ მოდელზე და ასე შემდეგ, თუმცა ესეც არავის არ განხილავს ბოლომდე. პრაქტიკულად ბევრს დარჩა შთაბეჭდილება, რომ მიხელ სააკაშვილმა კონსტიტუცია ზუსტად იმისთვის შეცვალა, რომ გამხდარიყო პრემიერ-მინისტრი. კი ბატონო. და ნუ ესეც არის, თუ ჩავხედავთ კონსტიტუციას, მივხვდებით, რომ ეს არის აბსოლუტურად რუსული მოდელი და ამ აზრით ყველა საინტერესო არის ის, რომ რაც უფრო თითქოს შორდებით რუსეთს, უფრო მსგავსებით მას. ანუ ძალაუფლების ტიპი არის მსგავსი. და თუ კარგად შევხედავთ რუსეთს, რა, რომელიც არის მანკიერი გამეორების სივრცე, ხო, საქართველოშიც სწორედ აი ამისი ძალიან სერიოზული საფრთხე იყო ოქტომბრამდე, შარშანდელ ოქტომბრამდე, თუმცა დღეს სიტუაცია სხვანაირია, მაგრამ პრინციპში რა თქმა უნდა. რა შეიცვალა, რატო სიტუაცია სხვანაირია? Ну სხვანაირია, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა ასპარესზე. აი მან ამან ძალიან ბევრი რაღაცა შეცვალა, მოკლედ. ახლა აღმოჩნდა ის, რომ აი წმინდა პრაგმატულად აღმოჩნდა ის, რომ ეს კონსტიტუცია უკვე აღარ ვარგა. იმიტომ რომ უკვე ეს კონსტიტუცია დიდი თავსატეხია თვითონ პრეზიდენტისათვის, რანაბეჯუნა გადადგას. ესე იგი რაჯობია სიაში პირველი იყოს, მაშინ გადადგეს პრეზიდენტობიდან, არ იყოს სიაში პირველი, ნუ ანუ შეიძლება ითქვას, რომ დარჩა პრაქტიკულად ეს კონსტიტუცია მას ახლა მოიერგო იმ სიტუაციაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას პრაქტიკულად ალტერნატივა არ ქონდა. აბსოლუტურად ეთანხმება. ახლა რაღაც ალტერნატიული ძალა გამოჩნდა და გართულდა. გართულდა. შეიძლება ესე ითქვას. ან ნამდვილად ესეა, გართულდა სიტუაცია და შეიძლება ითქვას, რომ ახლა სააკაშვილს უხდება მოძრაობა ცუცა და უარეს შო.
შორის, მაგრამ ესე იგი ფაქტობრივად სუცსა და უარეს შორისაც არა. უარესსა და უარეს შორის. რა უფრო უარესია ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ, გადადგა პრეზიდენტობიდან და სიაში არის პირველი, ხო? ამას თავის ძალიან სერიოზული რისკები აქვს. დაუშვათ არ გადადგა და ვიღაცა პირველი სხვა არის სიაში, ხო? მთელი ამბები. ასე რომ, რა თქმა უნდა, ნაციონალ მე მათ ადგილზე ესე ვიზამდი და ძალიან სწორშვებიან თვითონ გამომდინარე თავიანთი პოზიციიდან მაქსიმალურად უნდა გაიჭიმოს, რა თქმა უნდა, სია. სის გამოცხადება და რაღაც ამასაც უნდა მიეცეს რაღაც გარკვეული ინტრიგის ელფერი. იმიტომ რომ ნუ სის გამოცხადება უნდა ჯერ ძალიან შორს ამ. ხო, მაგრამ ესე მომა რა შეიძლება უფრო უნდა გაიწელოს რა თქმა უნდა დრო, იმიტომ რომ ეს დრო არის არამარტო ტაქტიკური მომენტი, არამედ ესე მომა თუ სააკაშვილი არ იქნება პირველი, მაშინ მთელი ნაციონალური მოძრაობის ბედიღბალე არ კითხვის ნიშნის ქვეშ. და რა უნდა ქნას ზოგადად? მოდი ესე თეორიულ საკითხებზე გადავიდეთ, მაინც თუ თეორიაში კი თეორიაში ვარ წასულები. რა უნდა ქნას? მიხეილ სააკაშვილი არის ძალიან ახალგაზრდა. არ ვიცი ზუსტად რამდენი წლისაა, მაგრამ 45-ის პირობებში. ნუ სააკაშვილი 46-ის. ის ქვეყნის პრეზიდენტია, როდესაც ვადას დაასრულებს. იქნება 47 წლის, 50-იცაც არ იქნება. ახალგაზრდა კაცია. თქვა, თქვენ ბძანით, რომ მთელი პოლიტიკური სისტემა მასზე აწყობილი. რა უნდა ქნას? ესე უნდა დაიხუროს ქუდი, წავიდეს და ლექციები ეკითხოს უნივერსიტეტს, ეს რაღაც ერთი ვარიანტია. დარჩეს თქვა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ ან პოლიტიკურ მდივნთან არსებობს სათანადო ვაკანსიები იქნება რომელიც შეუძლია თვითონ შეერჩიოს. ან მოიფიქროს ახალი. ხო, აი რა შეიძლება რომ გაკეთდეს? შეიძლება კიდე რა იცი და კაუდილიო და უშო, აი პუტინზე ხო ეყო არა, ეს მომეწონა ძალიან მაშინ ნაციის ლიდერი. რაც ესეთ რაღაც შეიძლება რაღაც ეგეთი მოვიფიქროთ და აიათოლა ხომეინი. ანუ ხოდი შეხტი რამელიმთან აიათოლა. აი რაღაც ესეთი კაუდილიოს საქართველოს სულიერი ლიდერი. ან რაღაცე დავისკვა. ნუ პრინციპში რა აი რო აიღოს ამერიკული მოდელი, თვითონვე ამბობს ამერიკაში ნასწავლი კაცი, ახალგაზრდა კაცი, ამერიკული დასავლური განათლება დამთავრდა შენი ორი ვადა. აჰა. და როგორც წესი იმ პრეზიდენტებს ჩვენ ვეღარ ხედავთ, რომ ისინი აქტიურ პოლიტიკაში, ისინი პარტიულობასაც კი კარგავენ, მაშინათვე როგორც იმას. და ხდებიან უფრო საზოგადოებრივი, საზოგადოებრივი საქმიანობა ფონდები, საზოგადოებრივი მათი სახელობის ბიბლიოთეკები. აი ყველაზე უფრო გამორჩეული ჯიმი კარტერია თავისით ან ამ იმითი სამშვიდობო მოღვაწეობით, ხო? მართალი ბრძანდებით, მაგრამ ისე ვამბობ, ჩვენ ამის პრეზიდენტი, ნუ გვაქვს პრეზიდენტი თავშეთ შევარდნაძის, რომელიც ძირითადად არის კრწანიში, დროდადრო იძლევა ინტერვიუებს კვირაში ერთხელ. ხშირ-ხშირად ხო, საკმაოდ მახლობ მონიბრულსაც, იუმორი არასოდეს არ აკლდა მას, ხო? ამას სააკაშვილი ამის გამგეთებელი არ არის, ხარდია. აქედან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა, რჩება ყველაზე უფრო ესეთი ვარიანტი, ეს არის ალბათ საერთაშორისო მოღვაწეობა გაეროსა და ამერიკის სივრცეში. ახლა არ ვიცი კონკრეტულად რა მოხდება, მაგრამ მაინც მე მგონია, რომ გარკვეული აზრით შეიძლება ის გახდეს რაღაცნაირად საერთაშორისო სივრცეში მოქმედი რაღაც ისეთი ფიგურა. ესე აჯობებს მისთვისაც და ჩვენთვისაც. კი, რა თქმა უნდა, ესეთი რა შეიძლება. არ წავა პუტინის ამის გახდება პრემიერ-მინისტრი და არ წავა ამ სპირალზე, უბრალოდ წრეზე. მე ამის იმედი მაქვს ორი ფაქტორის, ესე იგი ერთი არის ქართული ხალხი და მეორე არის შეერთებული შტატები და ორივე ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის თუ საქართველოსში რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება, ყოველთვის აი ამ ორი ფაქტორის თანხმედრით ხდება, ყოველთვის ქართული ხალხისა და ამერიკის ინტერესების დამთხევა როდესაც ხდება, მაშინ ხდება ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები. აი ხლაც აი ესეთი, სწორედ ესეთი მომენტია. ასე რომ მე მგონი სააკაშვილს შეიძლება რაღაც ამ დისტანციამ მისცეს რაღაცა ის სიბრძნე, რომელიც მას ყოველთვის აკლდა და შეიძლება რაღაც წლების შემდეგ ვიხილოს სულ სხვა ტიპის ლიდერი. არაუცილებელი არ არის პოლიტიკოსი. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ზაზა შატრიშვილი, ფილოსოფოსი იყო ჩვენი სტუმარი, ეს ოპტიმიზტურ ნოტაზე დაამთავროთ. მით უმეტესო შემდეგ ნაწილში გადაცემის კვლავ უნდა დაუბრუნდეთ პრობლემატურ საკითხებს, კერძოდ როგორც უკვე გითხარით, მეცხრე არხის გათიშვის გადაწყვეტილება მიიღო ანზიდან დღეს მარეგულირებელმა კომისიამ. ჩვენ ვისაუბრეთ ამ საკითხთან დაკავშირებით დავით ზილფიმიანთან, რომელიც გახლავთ კომპანია სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი, პროფესორი. დაგვალოგოთ.